მოგესალმებით, მე გახლავართ ხაჯიძე ხათუნა ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიზნეს სამართლის ფაკულტეტის მაგისტრატურის მეორე კურსის სტუდენტი. დღევანდელი ჩემი ვიდეო ლექცია შეეხება უცხოური ინვესტიციების შიდა სახელმწიფოებრივი დათვის გარანტიებს საქართველოში. ზოგადად დღეს გამიხილავ ინვესტიციების დათვის გარანტიებს საქართველოში და ასევე მიმოვიხილავ ზოგადად ინვესტიციებს. თანამედროვე ეკონომიკურ ლიტერატურაში ინვესტიციები განიხილება როგორც გრძელვადიანი კაპიტალ დაბანდება, ნებისმიერი ფულადი სახსრები, მიზნობრივი საბანკო ანგარიშები, შეიძლება იყოს პაი, აქციები და სხვა ფასიანი ქაღალდები, ინტელექტუალური ფასეულობები და ასე შემდეგ და ნებისმიერი ფორმით საკუთარ ქვეყანაში ან საზღვარგარეთ სხვადასხვა პროფილის საწარმოში, სამეწარმეო პროექტებში, სოციალურ-ეკონომიკურ პროგრამებში, ინოვაციურ პროექტებში მოგების მიღების მიზნით დაბანდებიდან გარკვეული ვადის შემდგომ. ინვესტიციებში იგულისხმება ეკონომიკური სისტემის მოქმედი კაპიტალის მოცულობის ზრდა. აქედან გამომდინარე შეიძლება ითქვას, რომ ინვესტიცია წარმოადგენს სხვადასხვა ინსტრუმენტით განხორციელებული გარკვეული ხარჯების ერთიანობას აწმყოში და შესაძლო გაფართოებულ მოთხოვნას მომავალში. უცხოური კაპიტალის თავიანთ ტერიტორიაზე მოზიდვის მიზნით მრავალი მასპინძელი ქვეყანა იძლევა სპეციალურ სტიმულირების სისტემასა და გარანტიებს უცხოელი ინვესტორებისათვის. ეს პირობები გახლავთ განსხვავებული სხვადასხვა ქვეყნების მიხედვით, მაგრამ შეიძლება მოიცავდეს საგადასახადო შეღავათებს, პირდაპირ სუბსიდიებს, მთავრობის გარანტიებს სესხებზე, პირობას ხელისუფლებისაგან შეიძინოს წარმოების წილი, საბაჟო შეღავათებს და საცელულოს შეთანხმების საფუძველზე დავების გადაწყვეტა საერთაშორისო ფორუმის საშუალებით მოხდეს. რაც შეეხება უცხოურ ინვესტიციებს, პირდაპირი უცხოური ინვესტიციების განხორციელების დროს ერთი ქვეყნის რეზიდენტი მეორე ქვეყანაში განთავსებული საწარმოს აქციების ნაწილს ისეთი რაოდენობას ფლობს, რომელიც საკმარისია ამ საწარმოს მართვაში მონაწილეობის მისაღებად. საერთოდ სტატისტიკური მეთოდოლოგიით ინვესტორები შეიძლება იყვნენ საწარმოს აქციების არანაკლებ 10%-ის მფლობელები. ინვესტორები შეიძლება იყვნენ ფიზიკური პირები, კერძო პირები და სახელმწიფო ორგანიზაციები. არსებობს ასევე პორტფელის ინვესტიციები, როცა ინვესტორი ფლობს საწარმოს წილს, მაგრამ ის 10%-ზე ნაკლებია. ეკონომიკურად განვითარებადი ქვეყანა, მაგალითად თუნდაც საქართველო, ქვეყნებში კეთილდღეობის ზრდას ხშირად უკავშირებენ უცხოურ ინვესტიციას. რაც უფრო სტაბილურია ქვეყანა, მით უფრო იზიდავს უცხოურ ინვესტიციას, ხოლო ინვესტიცია კი ხელს უწყობს ეკონომიკურ ზრდას. ეს არის ჩამოყალიბებული და გავრცელებული ლოგიკა, რაც თითქოს და შეესაბამება კაპიტალისტური ეკონომიკის კანონებს. შესაბამისად, ინვესტიციის მიზიდვა ხდება ყველა განვითარებადი ქვეყნის ძირითადი მიზანი. მათ შორის ეს მიზანი გააჩნია საქართველოსაც. წარმოადგენს რა საქართველო განვითარებად ქვეყანა სხვადასხვა პრობლემის წინაშე დგას და გამომდინარე იქიდან, რომ ერთ-ერთ ფუნდამენტურად მნიშვნელოვანი საკითხი ქვეყნის პროგრესისათვის ფინანსური სექტორის ფორმირება, არსებული ბაზრის დინამიური განვითარება ან ახლის შექმნა, ინვესტიციები და უმეტესად საერთაშორისო ინვესტიციები არის განსაკუთრებული მნიშვნელობის, რომლებსაც რიგი უპირატესობები აქვთ მასპინძელი ქვეყნის პერსპექტივებიდან. გამომდინარე იქიდან, რომ ინიციატივა როგორც წესი მოიცავს კაპიტალ დაბანდებას, ინვესტიციებმა შესაძლებელია ხელი შეუწყონ ზოგადად მწირი კაპიტალის ზრდას. ისეთ განვითარებად ქვეყნებში, მაგალითად როგორც აღნიშნეს საქართველოა, ის ასევე შეიძლება გახდეს მამოძრავებელი ძალა ტექნოლოგიების განვითარებისთვის, როგორც უბიძგოს მასპინძელ ქვეყანას გარე ბაზრების ათვისებისკენ საქონლის ექსპორტისათვის. გარდა ამისა, შეიძლება გაზარდოს დასაქმებულთა რიცხვი, რაც თავის მხრივ წვლილს შეიტანს მთლიანი შიდა პროდუქტის მაჩვენებლის ზრდაში შედარებით მაღალი პროდუქტიულობის ხარჯზე. ვიდრე ეს მწირი ეროვნული ეკონომიკის პირობებში ხდება შესაძლებელი, შესაბამისად არც ისე გასაკვირია, რომ საქართველო აქტიურად ცდილობს ხელი შეუწყოს და მოიზიდოს უცხოური ინვესტიციები. მხოლოდ პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებს შეუძლია საქართველოს ეკონომიკის ზრდის დაჩქარება, განსაკუთრებით ისეთ სექტორში, როგორიცაა სატრანსპორტო ინფრასტრუქტურა, მაგალითად საავტომობილო გზები, რკინიგზა, საზღვაო პორტები და აეროპორტი, ტურიზმი, როგორიცაა სასტუმროები, სოფლის მეურნეობა და კვების პროდუქტების წარმოება.
და მრეწველობის სხვადასხვა დარგები. გასული საუკუნის 80-იან და 90-იან წლებში სამხრეთ-აღმოსავლეთ აზიის ახალი ინდუსტრიული ქვეყნები, მაგალითად როგორიც გახლავთ ჰონგ-კონგი, სამხრეთ კორეა, სინგაპური და ტაივანი, წარმატებული განვითარება ექსპორტის ჩანაცვლებას ეფუძნებოდა. ეს არის პირდაპირ უცხო ინვესტიციებზე დაფუძნებული ექსპორტზე ორიენტირებული განვითარებადი სტრატეგია, რომელიც მსუბუქი მრეწველობიდან საინჟინრო მომსახურებისაკენ გადანაცვლებით დამატებითი ღირებულების წარმოების ზრდისა და საექსპორტო ბაზრების ათვისების შესაძლებლობას იძლევა. ამ ქვეყნების წარმატების ძირითად პირობებს შორის იყო ძლიერი სახელმწიფო პოლიტიკა, რომელიც უზრუნველყოფდა სტაბილურ და მიმზიდველ საინვესტიციო გარემოს. დადებითი გარე ფაქტორების შექმნა იყო ალბათ გადამწყვეტი ფაქტორი. კანონმდებლობა, რომელიც უცხოურ ინვესტიციებს არეგულირებს, მოიცავს კონსტიტუციას და შეცვლის სამოქალაქო კოდექსს, საგადასახადო და საბაჟო კოდექსებს. სხვა ასეთი მნიშვნელოვანი სიახლე ამ კუთხით, როგორც აღნიშნე, არის კანონი მეწარმეთა შესახებ, კანონი საინვესტიციო საქმიანობის ხელშეწყობისა და გარანტიების შესახებ, კანონი ინვესტიციების სახელმწიფო მხარდაჭერის შესახებ, კანონი გადახდის უუნარობის საქმის წარმოების შესახებ, ასევე კანონი საერთო სასამართლოების შესახებ, კანონი მონოპოლიური საქმიანობისა და კონკურენციის შესახებ, საბუღალტრო სამართალი და ფასიანი ქაღალდების აღრიცხვის შესახებ კანონი. კანონმდებლობა თავიდანვე ხელსაყრელ, მაგრამ არაუპირატეს მდგომარეობაში აყენებდა უცხოელ ინვესტორს. ინვესტიციების სახელმწიფო მხარდაჭერის შესახებ კანონის შესაბამისად, რომელიც 2006 წელს შევიდა ძალაში და რამოდენიმეჯერ განიცადა ცვლილება, უცხოელ ინვესტორს უფლება აქვს ისარგებლოს საქართველოს კანონმდებლობით გათვალისწინებული გარანტიებით. აქვე მინდა აღნიშნო ის ფაქტი, რომ საქართველოში უცხოელებისათვის არ არსებობს ქონების კუთვნილებაზე შეზღუდვა. საგადასახადო და სამეწარმეო კოდექსებში შეტანილია ცვლილებების შედეგად ბიზნესის რეგისტრაციის მარტივი იაფი და ქმედითია. ქართული საინვესტიციო კანონმდებლობა ორმხრივი საინვესტიციო ხელშეკრულებები საქართველოსა და ძირითად ინვესტორს სახელმწიფოებს შორის და მრავალმხრივი ხელშეკრულებები, მაგალითად როგორიცაა XID. საქართველოს ავალდებულებს ამ დოკუმენტის შესაბამისი სტანდარტებით მოექცეს უცხოელ ინვესტორს. საქართველოს ცდილობს განავითაროს ერთგვარი მარეგულირებელი ჩარჩო კონკურენციის ხელშეწყობისა და ახალი ინვესტორების მოძიების მიზნის. ამისათვის რა არის საჭირო? ამისათვის არის საჭირო კანონმდებლობა, რომელიც უცხოურ ინვესტიციებს არეგულირებს, მოითხოვს უცხოელ ინვესტორებისათვის საშეღავათო, მაგრამ არა უპირატეს მოპყრობას. ასე მაგალითად, კანონი საინვესტიციო საქმიანობის ხელშეწყობის და გარანტიების შესახებ იცავს უცხოელ ინვესტორებს კანონმდებლობის ისეთი ცვლილებებისაგან, რომელმაც შესაძლებელია შეცვალოს მისი ინვესტიციის მდგომარეობა 10 წლის განმავლობაში. უფრო მეტიც, კანონი განსაზღვრავს, რომ ინვესტორი მთლიანად და უპირობოდაა დაცული საქართველოში მოქმედი შესაბამისი კანონმდებლობით. უნდა აღინიშნოს, რომ არ არის მოცემული დამატებითი განმარტება იმასთან დაკავშირებით, თუ რას ნიშნავს ეს სიტყვები სრულად და უპირობოდ. და რაც უფრო მნიშვნელოვანია, პრაქტიკა მიუთითებს, რომ სიტყვების ერთადერთი მნიშვნელობა პოლიტიკურია და არა სამართლებრივი. კერძო და უძრავი ქონების უსაფრთხოება აღიარებული და განმტკიცებულია, თუმცა სასამართლო სისტემის ფუნქციონირების რიგი პრობლემები აფერხებენ ინვესტორების მიერ ამ უფლებების რეალიზებას. ისეთი ქონებასთან მიმართებაში, რომელიც უზრუნველყოფის საშუალებას წარმოადგენს, უცხოელ ინვესტორებს ინვესტიციების რიგ შემთხვევაში დაზარალდა ერთის მხრივ მიუკერძობელი სასამართლო პროცედურის, ხოლო მეორეს მხრივ კანონმდებლობის თუ დადგენილებების გამო, რომელიც აშკარა უპირატესობა დავაში მონაწილე ქართულ მხარეს ენიჭება მხოლოდ ეროვნული კუთვნილების საფუძველზე. საკუთრების უფლებები აღიარებულია და უზრუნველყოფილია კონსტიტუციით, მათ შორის საკუთრების მისი შეძენის, გასხვისების და მემკვიდრეობით მიღების საყოველთაოდ აღიარებული უფლებები. საქართველოში მცხოვრები უცხო ქვეყნის მოქალაქეები სარგებლობენ ისეთივე უფლებებითა და მოვალეობებით, როგორითაც საქართველოს მოქალაქეები, თუმცა კონსტიტუცია უშვებს საკუთრების უფლების შეზღუდვას ან ქონების ჩამორთმევას მხოლოდ საზოგადოებრივი საჭიროებისათვის და კანონით პირდაპირ დადგენილ შემთხვევაში. საქართველოს ორგანული კანონი საზოგადოებრივი საჭიროებისთვის გადაუდებელი აუცილებლობის საკუთრების ჩამორთმევის
წესის შესახებ ადგენს ქონების ექსპოპრიაციას ამ მის წესებს და ჩამორთმევის შესაძლებლობას იძლევა, მაგრამ არის განსაზღვრული რაღაცა შემთხვევები. ასევე მოცულია მექანიზმი კომპენსაციის ოდენობის გამოთვლისა და გადახდისათვის, ისევე როგორც ერთ-ერთი მხარის სურვილი საქმის სასამართლოსთვის განსახილებლად გადაცემის წესით. საქართველოს საინვესტიციო კანონმდებლობა უცხოელი ინვესტორების ქონების ჩამორთმევის შესაძლებლობას მხოლოდ შესაბამისი ანაზღაურებით ცნობს. აღნიშნულთან დაკავშირებით კანონმდებლობამ უკანასკნელი ცვლილებებით დაუშვა კომპენსაციის გადახდა იმავე ღირებულების საკუთრებით, ისევე როგორც ფულით. კომპენსაციის გადახდა დაუყოვნებლივ უნდა მოხდეს და უნდა შეიცავდეს როგორც ჩამორთმეული ქონების ღირებულებას, ასევე ზიანს, რომელიც ინვესტორს მიადგა ამ ჩამორთმევით. არსებობს ასევე სპეციალური დებულებები, რომლებიც უზრუნველყოფენ უცხოელი ინვესტორის უფლებას, რომელსაც მიადგა ზიანის თავმარი მდგომარეობისა და შეიარაღებული კონფლიქტის დროს მიიღოს ზიანის ანაზღაურება, რომელიც არ შეიძლება იყოს უარესი პირობების ვიდრე ადგილობრივი ინვესტორისათვის გადახდილი. საბოლოოდ შემიძლია იმის თქმა, რომ უცხოელი ინვესტიციებისა და საკუთრების დაცვის მექანიზმი მასპინძელ ქვეყანაში უნდა უზრუნველყოფდეს ლიბერალურ გარემოს ორმხრივი ხელშეკრულებების შემუშავებისათვის ინვესტიციების დაცვასთან დაკავშირებით, რადგან შემზღუდველი დოქტრინებისა და იურისდიქციული წესების პირობებში საინვესტიციო რეჟიმი მები, როგორიც ისინი დღეს გვევლინებიან, წარმოადგენენ ორმხრივ საინვესტიციო ხელშეკრულებას. უკვე აღნიშნე უცხოური ინვესტიციების დაცვის ძირითადი დებულებები მოცემულია ყველა ორმხრივ საინვესტიციო ხელშეკრულებაში და ამასთან განკითებულია სამ მნიშვნელოვან მრავალმხრივ ხელშეკრულებაში, რომელსაც წარმოადგენენ XCD ან კონვენცია, ენერგოქარტია და ჩრდილოეთ ატლანტიკური თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება ნაფტა. გამომდინარე იქიდან, რომ მხოლოდ პირველი ორი ვრცელდება საქართველოზე, მაინც მნიშვნელოვანია XCD-ის კონვენციისა და ენერგოქარტის მნიშვნელობა. საქართველოს არასოდეს არ უთქვამს უარი პასუხისმგებლობაზე და ეცვა უცხოური ინვესტიციები, რომლებიც მის ტერიტორიაზე განხორციელდება და პირიქით ცდილობდა ინკორპორირება მოეხდინა ყველა წესისა, რომელიც მიჩნეულია საერთაშორისო ინვესტიციების დამცველად თავის კანონმდებლობაში. მაგრამ ზოგიერთ შემთხვევაში საქართველოს ცდილობდა კითხვის ნიშნის ქვეშ დაეყენებინა ტრიბუნალის იურისდიქცია და დაემტკიცებინა, რომ ინვესტიციების დაცვა აშკარად არ არის სულიმიტო. საქართველოს კანონმდებლობა ინვესტორთა და სახელმწიფოს შორის არსებული დავის მოგვარების პირველ რიგში ადგილობრივ სასამართლოს საშუალებით ითვალისწინებს. ინვესტორის პოზიციიდან თუ შევხედავთ ამ ყველაფერს, ეს საკმაოდ არამომგებიანია. მიზეზი შესაძლებელია იყოს შიში სასამართლოს მიკერძოებულობისა და თავისი სახელმწიფოს ინტერესების დაცვისას. საქართველოში არსებობს კანონმდებლობა კერძო არბიტრაჟის შესახებ, რომელშიც ასევე ვრცელდება დავებზე, რომლებიც სხვადასხვა კერძო საქმიანობას წარმოიშვა ამ საქმიანობიდან წარმოიშვა. თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ ასეთი ტიპის არბიტრაჟები არც თუ ისე დიდი პოპულარობით სარგებლობენ საქართველოში. უცხო ინვესტორს უფლება აქვს გაასაჭიროს სახელმწიფო გადაწყვეტილება ექსპროპრიაციასთან დაკავშირებით ან კომპენსაციის ოდენობასთან დაკავშირებით საქართველოს სასამართლოებში, რისთვისაც შესაბამისი რაიონული ქალაქის გამგეობის გადაწყვეტილება იქნება საჭირო, ისევე როგორც პრეზიდენტის დადგენილება ექსპოპრიაციის უფლების დამტკიცებისას. დღემდე საქართველოს სასამართლოს წინაშე არ ყოფილა არც ერთი საქმე ექსპოპრიაციის შესახებ არ განხილულა. ცხადია, უცხოური ინვესტიციები საქართველოს ეკონომიკურ განვითარებასა და მისი მოსახლეობის ცხოვრების პირობებს გააუმჯობესებს გაუმჯობესების უმთავრესი ფაქტორია. საქართველოს დიდი და მზარდი სავაჭრო დეფიციტი იმის მაჩვენებელია, რომ ღია ვაჭრობას ავტომატურად არ მოაქვს სარგებლობა, თუ საინვესტიციო ბიზნეს კლიმატი მეწარმეებისათვის ისეთ პირობებსა და სტიმულირებას არ ქმნის, რომ ახალ შესაძლებლობაზე რეაგირება მოახდინონ. ზოგადად გამოცდილება, განსაკუთრებით კი პოსტსოციალისტურ ქვეყნებში, გვიჩვენა, რომ პირდაპირი უცხოური ინვესტიციების შემოდინება ხშირად ღია ეკონომიკის
სიკეთის სრულად მიღების წინაპირობა. საქართველოსთვის განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭრება პირდაპირი უცხოური ინვესტიციების მოზიდვას. ქვეყანაში არსებული ლიბერალური საინვესტიციო გარემო და თანაბარი პირობები ადგილობრივი და უცხოური ინვესტიციებისთვის საქართველოს მიმზიდველს ხდის უცხოელი ინვესტორებისათვის ეს უკვე ფაქტია და არაერთხელ აღნიშნე. სტაბილური ეკონომიკური განვითარება, ლიბერალური და თავისუფალი საბაზრო ეკონომიკური პოლიტიკა, მხოლოდ 6 გადასახადი და შემცირებული საგადასახადო განაკვეთები, ლიცენზირებისა და ნებართვების მცირე რაოდენობა, ადმინისტრაციული პროცედურების სიმარტივე, პრეფერენციული სავაჭრო რეჟიმები, მსოფლიოს მრავალ ქვეყანასთან ხელსაყრელი გეოგრაფიული მდებარეობა, კარგად განვითარებული და ინტეგრირებული სატრანსპორტო სისტემა, განათლებული, კვალიფიციკური და კონკურენტული სამუშაო ძალა და სხვა მრავალი ფაქტორი წარმოადგენს მყარს საფუძველს საქართველოს ბიზნეს დაწყებისა და მისი წარმატებული განვითარებისათვის. ეს არის ის ჩამონათვალი, რომელსაც სახელმწიფო სთავაზობს ინვესტორებს. ქართული ეკონომიკას შიდა ინვესტიციები ფაქტიურად არ გააჩნია, ვინაიდან საოჯახო მეურნეობები და საწარმოები, რომლებიც წარმოადგენენ ამ ინვესტიციების წყაროს, უფრო სწორად შემოსავლების საქართველოში იმდენად დაბალია, რომ ვერ იქნება ინვესტორის წყარო, ინვესტიციების წყარო და ამიტომ ერთადერთი საშუალება და არხი ეკონომიკური განვითარების ეს გახლავთ უცხოური ინვესტიციები. ამ ეტაპზე საქართველოს ყურადღება საკანონმდებლო ბაზის დახვეწაზეც უნდა გაამახვილოს, არამხოლოდ იმ მიმართულებით, რომ უცხოელ ინვესტორს საერთაშორისო დონეზე მისცეს საკუთარი კაპიტალის დაცვის საშუალებას, არამედ შიდა ეროვნულ პლატფორმაზე ისეთ სფეროების განვითარებით, როგორიცაა გადახდის უნარობისა და გაკოტრების პროცედურები, სხვანაირად ბიზნესის დახურვა და საგადასახადო კანონმდებლობა, რომელიც მარტივად აღსაქმელი და სტრუქტურულად იოლად წარმოსადგენი უნდა იყოს. მსოფლიოში ამ მიმართულებით არსებული ტენდენციებისა და მომხმარებლის ინტერესებზე ორიენტირებული უნდა გახდეს. ზოგადად ზემოაღნიშნულიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, საქართველოსთვის უმნიშვნელოვანესია უცხოური ინვესტიციების მოზიდვა, მაგრამ ამავდროულად უნდა მოხდეს ინვესტორთა უფლებების დაცვა. სახელმწიფომ ხელი უნდა შეუწყოს როგორც უცხოურ, ასევე შიდა ინვესტიციების მოზიდვას. ეჭვქარეშია ის ფაქტიც, რომ უცხოური ინვესტიციები ქვეყანას უზრუნველყოფენ ფონდებით ეკონომიკური ზრდისათვის, ხოლო შეზღუდვები აფერხებს კაპიტალის შემოდინებას ქვეყნებში და შესაბამისად ზღუდავს ეკონომიკურ თავისუფლებას. ეს გახლავთ ჩემი ვიდეო ლექციის დასასრული. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.